ალბათ ადრესატი ჩემი ძმა მე არ ვარ. მე ამ ინფორმაციას არ ფლობ. ზოგადად აი ესეთ გულვარულად ვიცი, რამდენადაც ვიცი, რაიმე კონკრეტული შეთავაზება არ ყოფილა. თუ იქნება, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი უნდა იქნეს დანახული ყველა მხრიდან იმ კონტექსტში, რა კონტექსშიც თანამედროვეობა უყენებს და უშუალოდ დღევანდელობა ადგილობრივ თვითმართველობებს მოთხოვნებს. ჩვენ უნდა ამოვიდეთ იქედან, რომ როგორც თქვენ იცით, კანონში შედის ცვლილებები, ადგილობრივი, არა მარტო აბსოლუტურად ახალი კანონი მზადდება, ეს იქნება აბსოლუტურად სხვა ტიპის თვითმართველობა. ბუნებრივი აღარ იქნება, ასე ვთქვათ, გუბერნატორის ინსტიტუტი ისეთი ფორმით შენარჩუნებული, როგორიცა. ეს შემიძლია გითხრათ როგორც მე და რაც შეეხება დანარჩენი, ეს პირადად შეიძლება მას გითხოთ. ისე მინდა გითხრათ, რომ მას საკმაოდ გამოცდილება აქვს ორგანიზაციული, თუ კი ამ ფორმის შეთავაზება იქნება, ალბათ თვითონ უკვე ჩამოყალიბდება ამ საკითხთან დაკავშირებით. ბატონო? ახლა არის ქართული ოცნების პარტიის წევრი და დაკავებულია პარტიული საქმიანობით.